მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის მცირე საკონფერენციო დარბაზში მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მორიგი სხდომა გაიმართა. სხდომაზე 7 საკითხი განიხილეს. დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვამდე მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ამირან გიორგაძემ მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრის მიმდებარე სკვერში არსებული ნარიმან ნარიმანოვის ძეგლთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა. წესრიგით გათვალისწინებულია 7 საკითხი, მაგრამ სანამ დღის წესრიგზე გადავალ მე მინდა განცხადება გავაკეთო და მივმართო ჩვენს მეგობარ ეთნიკურად აზერბაიჯანელ მოსახლეობას, რომლებიც ცხოვრობენ ჩვენს მუნიციპალიტეტში და მინდა განცხადება გავაკეთო იმასთან დაკავშირებით, რომ რამოდენიმე დღის უკან გავცელდა ინფორმაცია, რომ ვითომდა იგეგმება ნარიმან ნარიმანოვის ძეგლის დემონტაჟი და აქვე სული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ არც მერიაში და არც საკრებულოში ესეთი საკითხი განხილვა არ ყოფილა, ესეთ საკითხზე საუბარიც არ ყოფილა. აქედან გამომდინარე გამორიცხულია რაიმე ძეგლის დემონტაჟი. მე მინდა თითოეულ თქვენთაგან დეპუტატებს ვთხოვოთ, რომ თქვენს ტერიტორიულ ერთეულში თუ სადმე იქნება ამ თემაზე საუბარი, მიაწოდოთ ჩვენს მოსახლეობას, მარნეულის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას სწორი ინფორმაცია და ძალიან გთხოვთ, რომ ყურადღებით მოეკიდოთ ამ საკითხს. აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვა იმას, რომ სხდომის დაწყებისთანავე მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ ამირან გიორგაძემ გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ ამ ბოლო დღეებში მარნეულში გავრცელდა ინფორმაცია, რომ იგეგმება მუნიციპალიტეტში კულტურის სახლთან მიმდებარე სკვერში არსებული ნარიმან ნარიმანოვის ძეგლის დემონტაჟი და მან აღნიშნა, რომ ეს არ შეესაბამება სინამდვილეს, არის ცრუ ინფორმაცია, ვიღაცების მიერ გავრცელებული და მსგავსი რამ არც ყოფილა დაგეგმილი და არც მომავალში არ იგეგმება მუნიციპალიტეტში. სხდომაზე განხილული და დამტკიცებული იქნა მარნეულის მუნიციპალიტეტის 2019 წლის ბიუჯეტში შესატანი ცვლილებების პროექტი. უნაშლო შიდა ქსელისა და რეზერვუარის მოწყობა, ასევე რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მარნეულის მუნიციპალიტეტისთვის თანხის გამოყოფის საკითხი. სხდომაზე განსახილველად წარმოდგენილ 7 საკითხზე დადებითი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. რაც შეეხება დანარჩენ საკითხებს, ეს ძირითადად შეეხებოდა ბიუჯეტში შესატან ცვლილებებს, მთავრობის დადგენილებით განკარგულებით სოფლის მხარდაჭერის პროექტის ფარგლებში და ასევე ინფრასტრუქტურული განსახორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტის ფარგლებში მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს დაემატა თანხები, რომლებიც შესაბამისად გადანაწილდა მუხლებში. ეს არის ძირითადად, ესე იგი, საგზაო გზებისა და სასმელი წყლის სარეაბილიტაციო სამუშაოებისათვის, ასევე მნიშვნელოვანი რომ კაპანახჩის ალგეთის და ქუთლიარის მიმართულებით წყალსადენი, რომელსაც ესე იგი, რომელიც წყალს მიაწოდებდა რუსთავ წყალი მოსახლეობას და მაგისტრალი იყო მუნიციპალიტეტის, აი შიდა მილების ხაზოვანი ნაგებობები მუნიციპალიტეტის საკუთრებაში აყვანილია და გადაეცა მარნეულის სოფწყალს. ასევე დელეგირების უფლებამოსილებით განათლებისა და მეცნიერების სამინისტროდან არის ფორმდება ხელშეკრულება მერთან, ანუ ამასრულებელთან, იმის შესახებ, რომ მოხდება მუნიციპალიტეტში არსებული რამდენიმე სკოლის, ესე იგი, სარეაბილიტაციო ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს იქნება გზა, ეზო, სახურავი თუ ასე შემდეგ შესრულება, რასაც ასევე თანხმობა იქნა გაცემული. მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ახალი თანამშრომელი დაემატება. ვაკანსია საკრებულოს სამდივნო განყოფილებაში უახლოეს დღეებში გამოცხადდება. მოგეხსენებათ, რომ მუნიციპალიტეტში ამჟამად საპარატში არის ორი განყოფილება, ეს არის იურიდიული განყოფილება და არის საორგანიზაციო განყოფილება. ჩვენ გვქონდა პრაქტიკაში, ვიდრე შეიქმნებოდა იურიდიული განყოფილება, იყო სამდივნო და საორგანიზაციო განყოფილება თავიანთი ფუნქციებით. შემდეგ ოპტიმიზაცია მოხდა და შერწყმა მოხდა ამ ორი განყოფილების, მაგრამ ამჟამად გამომდინარე იმ საშტატო რიცხოვნობით, გამომდინარე იმ სამუშაოებით, რაც არის მუნიციპალიტეტის საკრებულოს აპარატში მიზანშეწონილად მიგვაჩნია, რომ მოხდეს მისი ცალკე გამოყოფა ისევ სამდივნოსი. ეს იქნება მხოლოდ ერთი საშტატო ერთეულის ესე იგი დამატება, ვინაიდან ის თანამშრომლები, ორი ერთეული, საშტატო ერთეული, რომელიც გადაყვანილი იქნა იმ დროისათვის საორგანიზაციო განყოფილებაში, მაგრამ ასრულებენ ფუნქციურად სამდივნოს თანამშრომლის ფუნქციებს, კვლავ გადმოვა
გაიწვა თავისი ხელფასი თავისი შტატით ამ სამდინოს განყოფილებაში. ანუ არაფერი შტატების გაზრდასთან საქმე არ აქვს, ეს ეხება მხოლოდ და მხოლოდ ერთ საშტატო ერთეულს. ჩვენ აუცილებლად გამოვაცხადებთ კონკურს ამ საშტატო ერთეულზე და ვაკანსიას და აუცილებლად კონკურსის წესით იქნება შერჩეული თანამშრომელი. ხტომას მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ამირან გიორგაძე უცხოებოდა. საკრებულოს ხტომას ესწრებოდნენ მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ლაშა ლობჯარიძე, საკრებულოს აპარატის და მერიის სამსახურების თანამშრომლები. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია 8 თებერვალს წმინდა კეთილმორწმუნე მეფის დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა მეფე დავით აღმაშენებელი 1099 წელს 16 წლის ასაკში გამეფდა და 26 წელი მეფობდა. მეფე მის აღზრდელთან ერთად გიორგი ჭყონდიდელთან ერთად შეძლო შეესრულებინა ის დიდი საქმე, რასაც საქართველოს გამთლიანება, გაძლიერება და ოქროს ხანის დადგომა ჰქვია. 1021 წელს წმინდა მეფე დავითმა დიდგორზე არაბთა 600,000-იანი არმია დაამარცხა. 1022 წელს კი 400-წლიანი არაბთა ტყვეობის შედეგად დედაქალაქი თბილისი სამშობლოს დაუბრუნა. წმინდა მეფე 53 წლის ასაკში 1125 წელს აღესრულა. მანამდე მან ჰიმნოგრაფიული ნაწარმოები გალობანი სინანულისანი დაწერა, სადაც მეფე მის მიერ ნებით და უნებლობით ჩადენილ ცოდვებისათვის უფალს შეწყალებას თხოვს. ანდერძის თანახმად დავით აღმაშენებელი გელათის მონასტრის შესასვლელშია დაკრძალული. წმინდა მეფის ხსენების დღესთან დაკავშირებით მარნეულის დავით აღმაშენებლის ტაძარში მარნეულისა და ჰუჯაბის ეპისკოპოსმა მეუფე გიორგი ღვთისმსახურება აღავლინა. ქრისტეს მიერ საყვარენო, მამანო, ძმანო და დანო, ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს, დღევანდელ წმინდათა მეუხებით დალოცვილი ყოფილი ავი თითოეული თქვენთაგანი და სრულიად საქართველო. აღვამაღლო რჩეული ერისაგან ჩემისა, ამბობს უფალი წინასწარმეტყველი დავითის ბაგით. და სწორედ მართლაც, როდესაც ერს ძალზე უჭირდა, ერი რომელიც იყო საზეპურო, ანუ ჩვენი საქართველო, რომელიც უდიდესი განსასწრებისა, სულიერი თუ ფიზიკური გადაშენების კატასტროფის წინაშე იმყოფებოდა, აი სწორედ მაშინ თქვენ კარგად მოგეხსენებათ 1099 წელს 16 წლის დავით მეოთხე აღმაშენებელი ადის ტახტზე. მას გვირგვინს ადგამს თავისი მამა გიორგი. მართლაც საოცარი არის ამ დიდი მეფის მოღვაწეობა, საოცარი არის მისი კეთილგონიერება, ღვთისმოსავობა. მან თქვენ იცით, რომ რაჟამს განიზრახა ერის გამთლიანება და ეს იყო დიდი თურქობის პერიოდი, როდესაც ყოველი ქართველი გახიზნული იყო, დაცლილი იყო სოფლები, ქალაქები და მთასა და ტყეებში იყო ხალხი შეფარებული. აი სწორედ როდესაც ერის გამთლიანება განიზრახა, მან უპირველესი მზერა მიაპლორა ეკლესიას და სწორედ მისი მოძღვრის გიორგი ჭყონდიდელის ლოცვა კურთხევით, რომელსაც კრების თვალი ეწოდა, კრება, რომელიც წოდებული იყო რუის ურბნისის კრებად, რადგან იგი რუისა და ურბნისის სანახებ შორის გაიმართა, მან მართლაც უდიდესი ავტორიტეტი ჰპოვა ზოგადად ეკლესიის ცხოვრებაში. და ეს იყო ყველაზე ავტორიტეტული კრება საქართველოს ისტორიაში. ნიცით, რომ მეფეს და იმპერატორს ჰქონდა უფლება მოეწვია საეკლესიო კრება. მას შეეძლო გაეხსნა ეს კრება, ეთქვა სიტყვაც, ხოლო შემდგომ, რა თქმა უნდა, უკვე უნდა განერჩიათ კეთილად ყოველივე ეპისკოპოსებს და სულიერ მოძღვრებს. აი სწორედ ესეთი კრება შედგა, სადაც ეკლესიამ დაიბრუნა თავისი ავტორიტეტი. ღირსეულები დაადგინეს მსგავსად ერისა, ხოლო უღირსები განაყენეს და განაშორეს, რათა და მესაჭეობა მისცეს ღირსეულ სამღვდელოებას და დაბეჭდეს ძეგლის წერა, რომ არა გესრუნე ჩვენ სიწმიდი ჩობელო ჩვენო კათოლიკე ეკლესიაო და არცა განგცე ჩვენ სიქადულო ჩვენო მართლმადიდებლობაო. აი თითოეული ქართველის გულში, სულში ეს სიტყვები უნდა იყოს როგორც ანდერძი, ისე ამოტვიფრული და სწორედ აი ამან განაპირობა შემდგომში ჩვენი ერის გამთლიანება.
დღევანდელ დღეს აღინიშნება საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი წმინდანი მეფის თავით აღმაშენებლის სენების დღე. თავით აღმაშენებლის მეფობა დაემთხვა საქართველოს ოქროს ხანას. სწორედ დღეს ეკლესიაში მისი სულის მოსახსენიებელი მსახურება ჩაატარა მისმა ყოვლად უსამღვდელოესობამ მარნეულისა და ხუჯაბის ეპისკოპოსმა მეუფე გიორგიმ. მინდა მიულოცო მარნეულის მრავალეთნიკურ მოსახლეობას დღევანდელი ღირსეული დღესასწაული და ასევე მთელ საქართველოს ულოცავ ქფარავდეს უფალი. წმინდა დავით მეფე აღმაშენებელი სახელთან არის დაკავშირებული ჩვენ ქვეყნის ძლიერება, გამთლიანება, კეთილდღეობა. მიმინდა თითოეულ ჩვენ მოქალაქეს მიულოცო დღევანდელი დღე. დღეს დავითობა დიდი მეფის დავით აღმაშენებლის ხსენების დღე. მეფე, რომელმაც ძალიან ბევრი გააკეთა საქართველოსათვის, მიუხედავად იმისა, რომ ტახტზე 16 წლის ავიდა, შესძლო მან, რომ დიდებულები გააერთიანებია საქართველოსთვის და საქართველოს გააერთიანა. მან იცოდა ყველა ბრძოლის წინ, მე მატიანე ამბობს, რომ საათობით შედიოდა და ილოცებოდა და ნამტირალი სახით გამოდიოდაო. ღმერთ შესთხოვდა ყველაფერს. ღმერთმაც ყველაფერი უსმინდა. ფიზიკურ გარეგნობასთან ერთად დააჯილდოვა გონებით. ღმერთს ვთხოვ, ცოტათი მაინც დავემგვანოთ მას სამშობლოს სიყვარულში, ქრისტიანობის სიყვარულში, ცოტათი მაინც მიუახლოვდეთ. ჩვენი ეკლესია მისი სახელობის არის. მრავალს დაესროს ყველა მრევლი, ყველა დავითი და საქართველოს წინსვლა და მართლმადიდებელ სამყაროს. მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრის ხელმძღვანელმა საჯარო შეხვედრა გამართა. ნატო შავიშვილმა ცენტრის საქმიანობის შესახებ ანგარიში წარადგინა. ხელმძღვანელმა შეხვედრის მონაწილეებს დეტალურად აუხსნა თუ რა აქტივობებს და საქმიანობას ახორციელებს მუნიციპალიტეტის მასშტაბით კულტურის ცენტრი. აღნიშნული შეხვედრა მარნეულის საჯარო ბიბლიოთეკაში გაიმართა. შეხვედრას მარნეულის მუნიციპალიტეტში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები, დაინტერესებული პირები და მედიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ძალიან კარგი იქნებოდა, რომ უკვე 2007 წლიდან არსებობს მარნეულის კულტურის ცენტრი, როგორც ახალი კულტურის ცენტრი მუზეუმი გაერთიანება ბიბლიოთეკა. კარგი იქნებოდა, რომ ზუსტად ამ ხელი წლის განმავლობაში უნდა გააკეთოს თავისი საქმიანობის შესახებ ანგარიშის საზოგადოებას, არამედ იმის შემდეგ კი არა, ვიღაცა მოქალაქე გააკრიტიკა და აკრიტიკებდა მათი საქმიანობა და ასევე ხედავ კრიტიკის დროს რამოდენიმე, ანუ არამარტო მე კი არ ვიყავ, სხვა მოქალაქეებიც იყვნენ, აკრიტიკებდნენ საქმიანობას, არამარტო კი არა, და რომელიც როგორც კულტურის ცენტრი მოქალაქეების მიმართ პასუხობს როგორც აგრესიულად, რომელიც არ შეიძლება საჯარო სექტორმა, ისე ფაქტ შეიძლება ანგარიში ჩააბაროს ჩვენ ისევ მუშაობ, ისე აი როგორც საჯარო სექტორი ვალდებული, უბრალოდ ეს არის ვალდებულება, რომ ანგარიში უნდა ჩააბაროს მოქალაქე. შეიძლება მოკლედ აქვს კრიტიკა, ადამიანი ხედავს ამაში კრიტიკა, თქვენ უთხარით, რომ თუ თქვენ ამაში გავთ კრიტიკა, ხო? აი ეს არის ჩვენი საქმე. დღევანდელი შეხვედრა როგორც მოგეხსენება ჩვენს მიერ დაანონსებული პოსტიდანაც იცის საზოგადოებამ, ეხებოდა 2018 წლის ანგარიშს კულტურის ცენტრის საქმიანობის. ვფიქრობთ, რომ დღევანდელი შეხვედრა შედგა, ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ ინფორმაცია მიგვეწოდებია საზოგადოებისთვის და თუ ვინმეს მე ვისურვებდი, რომ კიდევ უფრო მეტი ადამიანი დასწრებოდა აღნიშნულ შეხვედრას, თუმცა ვფიქრობთ, რომ დაინტერესებული მხარეები მაინც იყვნენ წარმოდგენილი. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ჩვენი საქმე პირნათლად შევასრულეთ საზოგადოების წინაშე, ამის შემდეგ თუ ვინმეს ექნება კონკრეტული კეთილგანწყობილი დამოკიდებულება და რჩევა, ჩვენს მიმართ მადლობას მოუხდით წინასწარ. რაც შეეხება უშუალოდ ოპონენტის გამოსვლას და კრიტიკას, მე ამ საკითხზე კომენტარისგან თავს შევიკავებ, რადგან ის არ პასუხობდა დღევანდელი შეხვედრის თემას. მარნეულის საჯარო ბიბლიოთეკაში დავითობის დღესთან დაკავშირებით მე-6 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა წმინდა მეფის შესახებ ღონისძიება ჩაატარეს. მოზარდებმა ისაუბრეს დავით აღმაშენებლის ცხოვრებაზე, მის მეფობაზე და საქართველოს აღორძინების პერიოდზე.
მარნეულის საჯარო ბიბლიოთეკამ 2019 წელს დაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ეს არის დიადი ქართველი მეფეები. დღეს სწორედ ამ პროექტის გახსნითი ღონისძიება, რომელსაც წარმოადგენს მეექვსე საჯარო სკოლა, მათ დღეს მოსწავლეებს წარუდგინეს პრეზენტაცია დავით აღმაშენებლის შესახებ. სიმბოლურია, რომ ეს პრეზენტაციის თარიღი ზუსტად დაემთხვა დავითობას. საქართველოს დიადი მეფეები არის ძალიან კარგი პროექტი, ვინაიდან და რადგანაც ის მოსწავლეებს უფრო მეტ საშუალებას აძლევს გაეცნონ საქართველოს მეფეების ისტორიას და დღეს პროექტი ჰქონდა ჩვენ მეექვსე საჯარო სკოლის წარმომადგენლებს დავით აღმაშენებლის შესახებ და მე მგონი კარგი გამოვიდა. მარნეულის საჯარო ბიბლიოთეკაში მსგავსი ღონისძიებები მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება. მარნეულში რუსთაველის ქუჩა ნომერ 64-ში საკონდიტრო მაღაზია მელოდია გაიხსნა. საკონდიტრო სახლმა მელოდიამ მარნეულში უკვე მეორე ფილიალი გახსნა. კბილეულის სახლი მოსახლეობას სასიამოვნო გარემოსა და საკონდიტრო ნაწარმის ფართო არჩევანს თავაზობს. ჩემთვის როგორ მარნეულის ახალგაზრდა, ეს არის კარგი შესაძლებლობა, რომ გავიერთოთ სადმე, გავიდეთ სადმე, როგორც ვთქვით, მარნეულში არ არის იმდანად პევრი ადგილი, სად შეგვიძლია ახალგაზრდებს რო დრო გაატარონ და ჩემი აზრით ეს კარგი შესაძლებლობა იქნება ჩვენთვის. როგორც ვთქვით, მელოდიის მეორე ფილიალი გაიხსნა მარნეულში, რუსთაველის ქუჩა ნომერ 64-ში, ფოსტის წინ. ჩვენი მიზანია მოსახლეობას მივაწოდოთ ხარისხიანი პროდუქცია. აქ წარმოდგენილია როგორც აზერბაიჯანული კერძები, ისე ქართული სამზარეულო. ველოდებით ყველას.